საღამო მშვიდობისა. დღეს კვირა და თქვენ ტრადიციულად უყურებთ თქვენს კლინიკას. დღეს ჩვენ კვლავ უფრო მეც გავიგებთ ჩვენი ჯანმრთელობის შესახებ და ამისთვის რა თქმა უნდა ვუხმოთ ჩვენს ექიმებს, ნინო ჩოგოვაძეს და ბიძინა კულუმბეგოვს. მოგესალმებით. როგორ ხართ? ყველსაც ერთად ვართ. კი, ჩვენთან ისევ საახალწო განწყობა და ძალიან მომწონს ეს განწყობა, რომ შევინარჩუნეთ. მეც მომწონს, ძალიან მნიშვნელოვანია საახალწო განწყობა და სულ ესეთ განწყობაზე უნდა ვიყოთ, მაგრამ სამედიცინო და ძალიან მნიშვნელოვანი თემები არ უნდა დაგვაბრწყლეს არასოდეს. და რა თემა გვაქვს დღეს? კონცემ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ინფორმაციით, სოფლიოში 186 მილიონ ადამიანს აწუხებს ისეთი პრობლემა, რომელსაც ქვია უშვილობა. და აქედან 48 მილიონი წყვილია. თუმცა თანამედროვე სამედიცინო სამყაროში ძალიან ბევრი რამ არსებობს, ბევრი მეთოდი და მიგნება მედიცინაში, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს, მე მგონი. კი, ნამდვილად მართალი ხარ გვანცა, ძალიან ბევრი მეთოდი არსებობს, ბევრი მიდგომა არსებობს და სწორედ ეს იქნება ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა. და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის კითხვა რატომ? რა არის მიზეზი უშვილობის? უშვილობის მიზეზი ნამდვილად მრავალფეროვანია და ძალიან ბევრია. დადგენილია, რომ წყვილში 9% არის პროცენტულად გადანაწილება ესეთია, არის ქალის მიზეზით, მამაკაცის მიზეზით და არის ორივეს მიზეზით, ან იდიოპათი, რომლის მიზეზი არიციან. გვაქვს ჩვენ ჩამონათვალი და უშვილობის ძირითად მიზეზებს მოგახსენებთ, ანო? ესენი შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული პოლიკისტეზური საკვერცხების სინდრომი, როდესაც არ ხდება ეგრეთ წოდებული ოვულაცია, ანუ კვერცხუჯრედის ამოსვლა საკვერცხიდან, საკვერცხის კისტები, რომლებიც აზიანებს საკვერცხებს, ფარისებრი ჯირკვლის პრობლემები, რაც ჰორმონალური ფონის დარღვევას იწვევს, ასევე სხვა ენდოკრინული პრობლემები შესაძლებელია იყოს, არა მარტო ფარისებრის, ენდომეტრიოზი, ასაკი, არაჯანსაღი ცხოვრების წესი, არარეგულარული მენსტრუალური ციკლი, რომელიც სხვადასხვა პათოლოგიების მიმანიშნებელია, არაჯანსაღი სპერმა, ეს უკვე როდესაც მამაკაცის უშვილობას ეხება საკითხი, და ეგრეთ წოდებული იდიოპათური, ანუ დაუდგენელი უნაყოფობა, როდესაც მიზეზი არ ვიცით, მაგრამ ორსულობა არ დგება. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რახან ისევ საახალწლო ეთერი გვაქვს, სასიამოვნო თემებზეც ვისაუბროთ და ვისაუბროთ ამ პრობლემის გადაჭრის გზებზე, რომელიც საქართველოსში ხელმისაწვდომია და ამიტომ დიზაინ ჰაუსის ბუხართა, რომელიც ასე მყუდრო გარემოს გვიქმნის და სხვათა შორის 100-ზე მეტი დიზაინის ბუხარი აქვთ, გვინდა მოვიწიოთ ჩვენი სტუმრები და მათ ვისაუბროთ. ქართულ-ამერიკულ რეპროდუქციულ კლინიკა რეპროარტის დირექტორი ქალბატონი ლიკა ჭყონია და კლინიკა რეპროარტის წამყვანი მეანგინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი თეა ჩარკვიანი ჩვენი გადაცემის სტუმრები. გამარჯობა. ალამი, დიდი მადლობა. სანამ საუბარს დავიწყებთ, თქვენ შემოგთავაზებთ უგნებავთ, დავიმუშაოთ ხელები, ეს გამოვნებით. ნამდვილად ტრადიცია, ეს არის დესტერმანის ხსნარი, რომელიც გერმანული გახლავთ, ალბათ კლინიკაშიც ამას მოიხმართ, ალერგიულია და თან ორი სახით არის წარმოდგენილი ბაზარზე, ხსნარისა და გელის. ჩვენ ვისაუბრეთ მეტნაკლებად მიზეზებზე. რა არის მაინც წამყვანი მიზეზი თქვენი სტატისტიკიდან ამ მიზეზთა შორის? ხო, წამყვანი მიზეზი ცოტა რთული სათქმელია, იმიტომ რომ მართლა ძალიან კომპლექსური არის ეს დაავადება, არ არის ეს ცალსახად მარტო ერთი რაიმე მიზეზით გამოსახული, თუ არ არის მაგალითად ახალგაზრდა ქალს, რომელსაც დასჭირდა თქვათ მილების ექსტრაქტი, რაღაც გარკვეული მიზეზის გამო არ აქვს მილები და ამ შემთხვევაში ზუსტად ვიცით, რომ მას აქვს მილისმიერი უნაყოფობა და ამიტომ მას სჭირდება ინვიტრო განაყოფიერება. მაგრამ არის ძალიან ბევრი სხვადასხვა მიზეზი, არის მაგალითად მამაკაცის ფაქტორით გამოწვეული უნაყოფობა, თუ ვილაპარაკებთ, შეიძლება იყოს მამაკაცის ასაკი, ასევე ადრესულ ქალის ასაკზე ვილაპარაკობთ, მაგრამ ეხა დავიწყეთ უკვე მამაკაცის ასაკზეც ლაპარაკი, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ცვლილებები ხდება ასაკთან ერთად მამაკაცის დნმ-ში და ეს იწვევს ძალიან ბევრ სხვადასხვა დაავადებას, რომელსაც შეიძლება არამხოლოდ უნაყოფობა, არამედ შემდეგ უკვე შთამომავლობაზე მოახდინოს გავლენა. ქალბატონ თეა, აი ესეთი აქტუალური თემა, როგორიც არის კოვიდი და ორსულობა დღესდღეობით, რამდენად არის თუ არა საშიში ორსულობის დაგეგმვა ამ დროს თქვენი აზრით, როგორ არის მომართვიანობაზე, როგორ აისახება ეს და თვითონ ეს პროცედურა, რასაც ქვია თუნდაც ორსულობის დაგეგმვა, ინვიტრო განაყოფიერება, რამდენად საშიშია ამ კოვიდის სიტუაციაში? ორსული, ისევე როგორც არაორსული ქალი, ერთნაირი რისკის ქვეშ არის COVID ინფექციის ინფიცირებისთან მიმართებაში.
მნიშვნელოვანი არის ასაკოვანი ჭარბწონიანი ორსულები და ასევე ის ორსულები, რომელთაც აქვთ თანხლები დაავადებები ისეთი როგორც არის მაგალითად არტერიული ჰიპერტენზია, შაქრიანი დიაბეტი, რომ ეს COVID ინფექცია რაღაც გარკვეულ წილად გართულდეს. ამიტომ ესეთმა ორსულებმა აუცილებლად უნდა მიმართოს სპეციალიზირებულ კლინიკას, სადაც მათ აუცილებლად დახმარებას აღმოუჩენენ კვალიფიციურ დანარჩენ სხვა სიტუაციაში სუბუქად მიმდინარე COVID ინფექციის შემთხვევაში ვმართავთ ბინაზე. ბევრი ორსული ყავს, რომელთაც უკვე ანუ გადაიტანეს ეს დაავადება, ზოგმა იმშობიარა, ზოგის ორსულობა მიმდინარეობს აბსოლუტურად ფიზიოლოგიურად. დღეს ვნახე ზუსტად რამოდენიმე პაციენტი, რომელთაც უკვე გადაიტანეს ეს ინფექცია, ბავშვის ზრდაში ჩამორჩენა არ აღინიშნება, პირიქით მშვიდობიანად მიმდინარეობს ორსულობა. რა შეეხება თვით ინვიტრო განაყოფიერებას და ორსულობის დაგეგმას, უნაყოფობა ზოგადად არის საკმაოდ სერიოზული დაავადება, ის უკვე დიაგნოზი არის, ორსულობა, რომელიც საჭიროებს დროში განსაზღვრულ მკურნალობას. მით უმეტეს, როცა ასაკოვან პაციენტებს შევეხებით, ნებისმიერი თვის დაკარგვა მათ შესაძლებელი არის, ამ პაციენტებს დაუკარგოს შანსი საკუთარი ბიოლოგიური შვილის ყოვლისა. და პლუს ამას, რომც არ ვიცით და თან რომ არ ვიცით, რამდენი ხანი შეიძლება ეს პანდემია გაგრძელდეს, აი ოგერ უკვე საცარი წელი მოტრიალდება, რომ ასეთ მდგომარეობაში ვართ. შესაბამისად, ჩვენი კლინიკა იცავს აბსოლუტურად ყველა იმ უსაფრთხოების წესს, რაც არის მოწოდებული ზოგადად სოფლიოში. პაციენტების ჩაწერა განსაზღვრულად ძალიან ზუსტად ხდება მკაცრად დროში, რათა არ მოხდეს თანხვედრა პაციენტების კლინიკაში ერთმანეთთან შეხვედრა. ექიმთან ასვლამდე აუცილებლად ტრიაჟს გადის პაციენტი, დაწყებული თერმული სკრინინგი, დამთავრებული იმ კონტაქტების აღწერით, ვისთან ჰქონდა ურთიერთობა. ტესტირება ხდება პაციენტის მკურნალობის დაწყებამდე და უშუალოდ მანიპულაციამდე, ანუ ასპირაციამდე ხდება ორჯერადად PCR ტესტის ჩატარება. ხალბატონელიკა, რა განაპირობებს წარმატებას უშუალოდ რომ დადგეს ორსულობა? ჩვენ ვიცით წყვილები, რომლებიც რამდენჯერმე, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და მეტჯერ ცდი ან ამ პროცედურას. არსებობს ეს რაიმე მეთოდი, რომ წინასწარ თქვა გაითვალოს ეს შედეგი, ან დაზღვეული იქნას პაციენტი, რომ მას ის ამ შანსს გამოიყენებს? ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ის უნდა ვთქვა, რომ 100%-იანი წარმატების რეზულტატები არ არსებობს. მაგრამ ძალიან იმედიანია ის ფაქტი, რომ მე დიდი ხნის წინ მუშაობდი ამერიკის შეერთებულ შტატებში და მაშინ 90-იან წლებში, 2000-ის დასაწყისში, მაშინ რაც ჩვენ გქონდა წარმატების მაჩვენებლები, დღეს ბევრად მაღალია საქართველოში. იმიტომ რომ, ნუ რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანაში გაიზარდა ეს მაჩვენებელი, იმიტომ რომ დაიხვეწა მეთოდიკები, დაიხვეწა წამლები, დაიხვეწა ის ხსნარები, რომელსაც ჩვენ ლაბორატორიაში ვიყენებთ. გაჩნდა ისეთი დიაგნოსტიკის საშუალებები, რომლებიც გვაძლევს ინფორმაციას ემბრიონის ჯანმრთელობაზე. ძალიან განვითარდა რეპროდუქციული გენეტიკა. ჩვენც ახლა სულ ერთი კვირა გავხსენეთ გენეტიკის ლაბორატორია, რომელშიც ვაპირებთ, რომ სწორედ ბევრი საინტერესო გენეტიკური კვლევები დავიწყოთ, მათ შორის პრეიმპლანტაციური გენეტიკური დიაგნოსტიკაც. და სამწუხაროდ ასაკი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ყველა ადამიანმა უნდა გამახვილოს ყურადღება, როდესაც ეს პრობლემა დგას დროულად. 95 წლის მერე იწყება უკვე გარკვეული. თუმცა ჩვენ ვიცით ბევრად მაღალ ასაკში მყოფი დედებიც. მე პირადად. იცით, შევახსენოთ მაინც ჩვენს მაყურებელს, ჩვენ რაღაცა სახალხოთ ყველაფერს ეძახით ხელოვნურ განაყოფიერებას, თუმცა განსხვავდება მეთოდოლოგია, ხომ ასეა? რო ჩამოვთვალოთ უშუალოდ თქვა თქვენთანაც რა ტიპის მეთოდებია ხელმისაწვდომი. Ну, ინვიტრო განაყოფიერება, რასაც ხელოვნურ განაყოფიერებას ეძახიან ადამიანები. Ну, ეს ყველა მიცის უკვე და აღარ უნდა ახსნა ალბათ, რომ ქალის საკვერცხიდან ჩვენ გამოგვაქვს კვერცხუჯრედები, გარეთ ვანაყოფიერებ და შემდეგ უკვე საშვილოსნოში გადაგვაქვს. ეს ყველაფერი არის ძალიან ისეთ ლამაზი ჯაჭვივით აწყობილი პროცედურა, რომ რამდენი წამალი უნდა მიიღოს პაციენტმა, რა ზომაზე უნდა გაიზარდოს ფოლიკულები საკვერცხებში, როდის უნდა ამოვიყოთ, მე რამდენ ხანს უნდა იყოს გარეთ ინკუბატორში, როდის უნდა გადავიტანოთ, ეს ყველაფერი მართლა ძალიან საინტერესოა. თუმცა ყოველთვის ეს არ სრულდება იმ არაჩვეულებრივი რეზულტატით, რაც ჩვენ გვინდა, მაგრამ ამას ძალიან ბევრი ახსნა აქვს, თვითონ ადამიანის ფიზიოლოგია, რომელსაც ყველაფერს ვერ ვიგებთ. ბევრი რამ შესაძლებელი, აი როგორც ვთქვით, პრეიმპლანტაციური გენეტიკური დიაგნოსტიკა ძალიან ბევრ
პრობლემას კი არა და აი კითხვას რომელსაც პაციენტი გვისვა რატომ არ ხდებოდა ორსულობა მოფინა ნათელი და შეგვიძლია უთხრათ რომ იმიტომ რომ ბევრი ასაკის შემდეგ რაღაც გარკვეული ასაკის შემდეგ და ახალგაზრდა ასაკშიც კი არსებობს 70% ემბრიონების ზოგადად ფიზიოლოგიურად 70% ემბრიონების არის შეუთავსებელი სიცოცხლესთან ეს ფიზიოლოგია და რამდენად არის აქ გასათვალისწინებელი ფსიქიკა ქალბატონის მამაკაცის არ ვიცი და ეს მხარდაჭერა რომელსაც ხშირად ოდესაც ამ ნაბიჯამდე მიდიან უკვე ძალიან რაღაც წლების ნერვიულობა აქვს წყვილებს გავლილი ну ак, რა თქმა უნდა, ერთობა ოჯახური ფაქტორი, საზოგადოების ამბავი. დედამთილების ერთად რო აი, რატო უსულად ხარ, ყოველდღიურად რო ეკითხებიან და ეს ძალიან მართლა ძალიან დიდი სტრესი არის ქალბატონებისთვის და ამიტომაც ძალიან ხშირად არის უშვილობა, გაპირობებული რაღაცა იდიოპათური, ანუ არ ვიცით რატომ სრულიად ჯანმრთელია ქალი მამაკაცი, მაგრამ აი სტრესი იმდენად დიდი და ძალიან ხშირად ძალიან საინტერესოა რომ აი ბავშვს აიყვანენ უშვილოწყვილები და როდესაც ეს სტრესი იხსნება, მე თვითონაც ორსულდება. როსიკეთებს გააჩინან ბავშვი, დაიბადა ჯანმრთელი, ნუ მოეშვა ეწყობა და თვით უცებ დაორსულდა თავად. როგორც ვიცი, კლინიკა რეპროარტში არსებობს პირადი ასისტენტის სერვისი, რომელიც წყვილებს უმარტივებს აი ამ გზის გავლას და მოდით ნახოთ როგორ მუშაობს ეს სერვისი. კლინიკა რეპროარტი პაციენტებს თავაზობს ახალ ინოვაციურ მომსახურებას, რაც გულისხმობს პაციენტის პირად მენეჯერს. იქნება გამომდინარე, რომ ინვიტრო განაყოფიერების პროცედურა სჭირდება გარკვეული პერიოდი. პაციენტისთვის ჩვენი კლინიკა ხდება მეორე სახლი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პაციენტს ნებისმიერ კითხვაზე დროულად გაეცეს პასუხი. ეს იქნება სამედიცინო დოკუმენტაცია, გამოკვლევებთან დაკავშირებული შეკითხვები, ექიმთან ვიზიტი და ასე შემდეგ. ზუსტად ამიტომ შეიქმნა საჭიროება, რომ კლინიკაში დაგვემატებინა სერვისი პაციენტის პირადი მენეჯერი. პირადი მენეჯერი ეს არის კლინიკასა და პაციენტს შორის დამაკავშირებელი შუალედური რგოლი, რომელიც ყველა პირობას უქმნის პაციენტს, რომ მიიღოს მან ხარისხიანი მომსახურება. პაციენტები, რომლებიც მკურნალობენ კლინიკა რეპროარტში, ემზადებიან საშვილოსნოში და ინსემინაციისთვის ან ინვიტრო განაყოფიერებისთვის, მათ ყავთ კლინიკაში მეგობარი, რომელიც ზრუნავს როგორც მათ ემოციურ მდგომარეობაზე, ასევე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე. სამედიცინო დოკუმენტაცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია რეპროარტში, მკურნალობის დაწყებამდე წყვილი, კვერცხუჯრედის დონორი, სუროგატი დედა პირად მენეჯერთან ერთად გადის ხელშეკრულება, სადაც მათ კარგად აქვთ ახსნილი ის პროცესები, რომელსაც გადის კლინიკა რეპროარტში. პირადი მენეჯერის სერვის რეპროარტში მოსული ყველა ის პაციენტი იღებს, რომელიც ოცნებობს, რომ გახდეს მშობელი. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პაციენტებს ეგულებათ კლინიკაში ადამიანი, ვინც ამ გზის გავლაში დაეხმარება და როგორც ვიცი, ასევე თქვენ დანერგეთ საგანმანათლებლო გარკვეული პროგრამა პაციენტებისთვის. სულ ამას ვამბობთ, რომ განათლების დეფიციტი. რას გულისხმობს ეს პროგრამა? ჩვენ ვცდილობთ, რომ პაციენტები ძალიან კარგად გაერკვნენ მათ პრობლემაში და შემდეგ დაგვეხმარონ კურნალობაში, იმიტომ რომ პაციენტი, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს, რას ვესაუბრები და რას ვურჩევთ, ხშირად გვეწინააღმდეგებიან, აი Facebook-ზე არის ხოლმე რაღაც გარკვეული ისეთი კომენტარები, რომ ხვდებოდით, რომ პაციენტებს ჭირდებათ ძალიან სერიოზული დახმარება. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დავიწყეთ სემინარები პაციენტებისთვის, დავიწყეთ ონლაინ სემინარები უკვე მერე, როცა COVID-ი დაიწყო, მანამდე გქონდა შეხვედრები. ჯერ ვიდრე პატარა შენობაში ვიყავით, რაღაც კაფე იყო ძალიან საინტერესო, სადაც მოდიოდნენ პაციენტები და მათ ჩვენი ექიმებით და ჩვენ დევიდ მაკალა, როცა აქ იყო ჩვენი ამერიკელი კლინიკური დირექტორი, ისიც ხვდებოდა პაციენტებს და უხსნიდით ყველა იმ პრობლემას, რაც კი მათ გარშემო შეიძლება ყოფილიყო და ასევე ეხლა კი უკვე კლინიკაში, რაღაც დიდი კლინიკა გვაქვს, გადავედით ახალ შენობაში და პაციენტებს ვიდრე COVID-ი დაიწყებოდა, რა თქმა უნდა, ვეპატიჟებოდით ჩვენთან და უხსნიდით ყველა იმ დეტალს, რომელიც მათთვის იყო ძალიან. ეხა ონლაინ სერვისი ხო არ არსებობს? ეხა არსებობს ონლაინ სერვისი და სემინარი. სახელად შეუძლია მოკეთ მიიღონ ამ ყველაფერს. ნუ პაციენტმა ელემენტარულად სწორად უნდა ისწავლოს კითხვების დასმა მაინც ექიმისთვის, რომ მიიღოს შესაბამისი. და არ უნდა კონდეთ წარმოდგენა, რომ რაღაცა ჯადოქრობა ხდება და რახან ჩვენთან ფეხი შემოდგეს, ყველაფერი არაჩვეულებრივად იქნება. ქალბატონთია, რა მაინტერესებს? ინვიტრო განაყოფიერებას და ზოგადად აი ამ პროცედურებს რაც სტარტდება თქვენთან, რა თქმა უნდა, ახლავს გარკვეული რისკები. რა არის უსაფრთხოება, რომელსაც თქვენ იცავთ, თუნდაც რო არ მივიღოთ მრავალნაყოფიანი ორსულობა, ქალისთვის საშიში არ იყოს, ორსულისთვის ესე ვთქვათ, ან თვითონ ემბრიონის მიღების საშიშროება, აი რა ხდება აი ამასთან დაკავშირებით?
მოგახსენებათ, რომ რამოდენიმე ემბრიონის გადატანას შეიძლება მოყვეს მრავალნაყოფიანი ორსულობის გამითარება. კლინიკაში ჩვენთან გადაგვაქ ერთი ემბრიონი, ნუ მაქსიმუმი არის ეს ორი ემბრიონი, ისიც პაციენტის ძალიან დიდი დაჟინებული მოთხოვნით და მას შემდეგ, რაც დავიწყეთ ჩვენ პრეიმპლანტაციური გენეტიკური სკრინინგის ჩატარება ემბრიონზე და ვარკვევთ გენეტიკურად გამართული ემბრიონის, ანუ ვარჩევთ გენეტიკურად გამართულ ემბრიონს, აი ზუსტად ეს არჩეული ერთი ემბრიონის გადატანა მნიშვნელოვნად ამცირებს მრავალნაყოფიანი ორსულობის გამვითარებას. ასევე იქ, სადაც ვთქვათ, ვერ ვაკეთებთ ან არ ტარდება ვთქვათ გენეტიკური ტესტირება ემბრიონის კულტივაცია ბლასტოციტის სტადიამდეც და მისი მორფოლოგიური შეფასებაც ერთ-ერთი გარკვეული გარანტი, ცოტათი ხმამაღალი ნათქვამი, ერთ-ერთი შანსი არის, რომ მრავალნაყოფიანი ორსულობა არ მივიღოთ. ქრომოსომული განსაზღვრა ხდება ემბრიონის ესე და გადაგვაქ ჯანმრთელი ერთი ემბრიონი, რომელიც ამ ემბრიონსაც აქვს რეალურად რისკი იმისა, რომ გაიყოს და ორი ემბრიონი მოქცეს ერთ სანაყოფე პარკში, ანუ იდენტური ტყუპების შემთხვევაში, მაგრამ ნუ ნაკლები შანსი არის ვიდრე მრავალი ნაყოფის გადატანა, მრავალი ემბრიონის გადატანის შემთხვევაში მრავალნაყოფიანი ორსულობა. ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ, პერსონალურმა ასისტენტმა ახსენა გარკვეული დოკუმენტაცია და ასე ვთქვათ ხელშეკრულება სამედიცინო, რომელიც დგება ასეთ დროს, რას გულისხმობს ეს ხელშეკრულება და რამდენად საერთოდ მნიშვნელოვანია, რომ ამ პუნქტებში ზედმიწევნით ერკვეოდეს თქვენი მხარეც და პაციენტის მხარეც. პაციენტები ზოგი გვიპროტესტებენ, იმიტომ რომ აი ამ ხელა დოკუმენტი აქვს წასაკითხი, მაგრამ ამ დოკუმენტში არის დეტალურად გაწერილი ყველა ის პროცედურა, რასაც ჩვენ მათ ვუტარებთ და ის საფრთხეები, რის წინაშე შეიძლება ისინი დადგნენ. ჩვენ ცოტა ხნის წინ დაგვადანაშაულეს იმაში, რომ თითქოს კლინიკები არ ვუხსნით პაციენტებს, განსაკუთრებით სუროგატ დედებს, თუ რის წინ რა საფრთხის წინაშე დგანან. თუმცა სინამდვილეში ჩვენ, როდესაც ექიმი აუხსნის ყველაფერს პაციენტს და დეტალურად გააცნობს ყველა იმ პროცედურას, რაც უნდა მან ჩაიტაროს ჩვენს კლინიკაში, შემდეგ ეს პაციენტი გადადის ექთნის ხელში და შემდეგ გადადის უკვე პირადი ასისტენტის ხელში. ანუ ყველა ეს პროცედურა და ყველა ჩვენი ქმედება, ან მისი ქმედება არის გაწერილი აი ამ კონტრაქტში, რომელიც რეალურად მისი დაცვაც არის და ჩვენი დაცვაც არის, რაც აუცილებელია, რომ ჩვენ ინფორმირებული იყოს პაციენტი და ინფორმირებულად მოაწეროს შემდეგ აი ამ კონტრაქტს ხელი, რომ ის თანახმაა, რომ ეს მკურნალობა მას ჩაუტარდეს და ჩვენ უკვე აი ამ სამი საფეხურის გავლის შემდეგ ვიცით, რომ ნამდვილად პაციენტმა, ნამდვილად იცის ის, რის წინაშეც დგას. და სწორი მიდგომა, დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ალბათ უამრავი მადლიერი პაციენტი და ოჯახი ყავთ და მე მინდა, რომ 2021-ში ჯანსაღი ნამრავლი ვუსურვო ერს. ძალიან უცნაურია და რატომღაც ისე ხდება ხოლმე, რომ იანვარში მოთხოვნა იზრდება რაზე? პლასტიკურ ქირურგიაზე. ფაქტორის კონცა მართლა ესეა და განსაკუთრებით ძალიან უცნაურია, რომ ამ პანდემიის პირობებშიც მოიმატა მომართვიანობამ ისეთ ჩარევაზე, როგორც არის პლასტიკური ქირურგია. ადამიანები სახლში არიან, აქვთ იმის ფუფუნება, რომ ცოტახანი გარეთ არ გავიდნენ, შესაბამისად გამოშუშების, ასე ვთქვათ, სარეაბილიტაციო დრო აქვთ ნამდვილად. და არსებობს თურმე ყველაზე მოთხოვნადი პლასტიკური ქირურგიის სახეები. ეს არის რინოპლასტიკა, ანუ ეგრეთ წოდებული ცხვირის კორექცია, მკერდის გადიდება, ანუ აუგმენტაცია, ლიპოსაქცია, ანუ ცხიმის მოშორება და აბდომინოპლასტიკა, ეს არის უკვე მუცლის გალამაზება. აი ეს ოთხი ოპერაცია ტარდება ძალიან დიდი რაოდენობით პლასტიკურ ქირურგიაში. თუმცა როგორც ზოგიერთი ქალბატონს გონია, ესეთი მარტივიც არ არის, ხო? ეს არის ჩვეულებრივი სერიოზული ქირურგიული ჩარევა, რომელსაც აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარები და ალბათ გართულებებიც. სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ დაწვრილები და პროფესიული რჩევების მისაღებად სტუდიაში უნდა მოვიწვიოთ პლასტიკური ქირურგი, აკადემიკოს ფრიდონ თოდუა სამედიცინო ცენტრის პლასტიკური ქირურგიის განყოფილების ხელმძღვანელი ნოდარ ბრუნჯაძე. მოგესალმებით. დიდი მადლობა. ეთანხმებით ხომ ამ ჩამონათვალს, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ საქართველოში პოპულარულ ჩარევებთან დაკავშირებით? პირველი ისევ არის ცხვირის ოპერაცია. მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, ვეთანხმები, ეს არის ყველაზე მეტად მოთხოვნადი და ყველაზე მეტად პოპულარული ოპერაციების ჩამონათვალი, რომელიც, ანუ ასე თუ ისე დამკვიდრდა, როგორც ჩვენთან საქართველოში, ასევე მსოფლიოში და რაოდენობრივადაც, ასე ვთქვათ, ჩატარებული ოპერაციების მხრივაც
ეს სია დაახლოებით ასე გამოიყურება. მოდით ავუხსნათ ჩვენს მაყურებელს, როგორ უნდა მოემზადონ ამ ოპერაციისთვის, ეს რთულია მომზადება და რას მოიცავს ეს პროცესი, რომ ყველა იყოს მზად, ვისაც სურს. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ პლასტიკური ოპერაცია, რომელიც პაციენტის ასე ვთქვათ ყოველდღიურ ცხოვრებაში შეიძლება ჩაჯდეს, მოითხოვს აუცილებლად ჯანმრთელობის მდგომარეობის სრულყოფას. გამომდინარე გარემო პირობები და მით უმეტეს ეს ყველაფერი ბევრად უფრო გამკაცრებული და ბევრად უფრო მეტ დამატებით კვლევას მოითხოვს, თუმცა საბოლოო ჯამში ვიღებთ სრულყოფილად ჯანმრთელ პაციენტს, რომელსაც არანაირ ჩივილი არ გააჩნია. თუ აქვს რაიმე კონკრეტული პრობლემა, ხდება სრულად ამ ყველაფრის მოგვარება, გამოკვლევა, მკურნალობა და ასე შემდეგ და შემდგომ უკვე მომზადება ოპერაციისთვის. რაც საბოლოო ჯამში ეს რატომ, რომ გართულებების რისკი შევამციროთ? გართულებების რისკი შევამციროთ და აუცილებელია იმის გათვალისწინება, რომ ეს ყველაფერი დამოკიდებულია მხოლოდ და მხოლოდ პაციენტის სურვილზე. პაციენტის სურვილის შესაბამისად ხდება და რა თქმა უნდა ჯანმრთელობას არ უნდა უქმნიდეს არანაირ საფრთხეს და პრობლემას. ნადარ, მე როგორც ვიცი, აი რინოპლასტიკის წინ ტარდება სპეციალური კომპიუტერული მოდელირება, რომელსაც თქვენ წარმატებით აკეთებთ, მე ნანახი მაქვს ყველაფერი და რას მოიცავს ეს? ანუ გაქვთ ის ვარიანტებს, აჩვენებთ პაციენტს, რომ გაიკეთოს ესეთი ცხვირი, მოუხდება ესეთი, როგორიც თვითონ სურს, თუ აი როგორი პროცესია ეს? პირველ რიგში პაციენტის სურვილის მოსმენა გვიწევს, რომელიც ნუ რაღაც მხრივ გვაძლევს მიწდებას. მოაქვს ხოლმე ფოტოები აი ამ სახეობის ნაირიც? ძალიან ხშირად არის ეს მსგავსი ფაქტები. პირველ რიგში მათი სურვილების მოსმენა გვიწევს, თუ როგორი ცხვირი სურს პაციენტს. რა თქმა უნდა, ამასთან ერთად ჭირდება აუცილებლად იმ ყველაფრის გარკვევა, რა დონემდე არის პრობლემა სუნთქვასთან დაკავშირებული, რომელიც ასევე გასათვალისწინებელია. ჩვენ ამ ხრი მულტიდისციპლინარულად მუშაობთ, ანუ ჩვენი და ყურცხვირის სპეციალისტის კომბინაციური, ასე ვთქვათ, გამოკვლევა. ანუ ერთ ოპერაციაში შეიძლება აღმოიფხვრას ეს სუნთქვის პრობლემაც, გიდის გასწორებას რო ეძახიან და ბუნებრივია ეს ერთ-ერთი აუცილებლობა, იმიტომ რომ პაციენტი როგორც კარგი სუნთქვით, ასევე კარგი ფორმით უნდა წავიდეს სახლში და მოდელირების შემდეგი პრინციპი არსებობს, წინას არ ძალიან რთულია ამ ყველაფრის წარმოდგენა პაციენტისთვის, ამიტომ ჩვენ პროგრამულად ვეხმარებით ათა დაახლოებით აუხსნათ, როგორი შეიძლება იყოს მათი ცხვირი მოდელირების შემდეგ. ახლა ვნახოთ უკვე მექანიზმი როგორია ამ ოპერაციის, თან ვიდეოც გვაქვს ჩვენ მომზადებული და აი რომ მივყვეთ, აი რა ხდება ამ დროს? ამ დროს ხდება შიდა ნესტოში და განაკვეთი სკაკეთება, რომელიც აუცილებელია. სასიანო საცკერი არ არის. უნებრივია დაგეთანხმებით, ეს არის უკვე კოლომერულური განაკვეთი. ამ დროს ხდება გათავისუფლება ხრტილის ირგვლივ მდებარე ქსოვილებისგან და შემდგომ უკვე მივდივართ სიღრმეში, რაც ჩვენთვის მოდელირებისთვის და პაციენტის ასე ვთქვათ სურვილის შესასრულებლად ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. რამდენად ხშირად ყოფილა შემთხვევა, რომ უთვალოდ ოპერაციის დროს მოგიწიათ რაღაცის შეცვლა, ანუ ყოველთვის ისე ხო არ მიდის როგორც საჭიროა და თან მაინც პაციენტის შედეგი უნდა დაკმაყოფილდეს? რა თქმა უნდა, ანუ მსგავსი ფაქტებიც ხდება განსაკუთრებით მაშინ, როცა გვაქვს ძალიან დიდი რაოდენობის ტრავმა ანამნეზში, დამსხვრეული შიგნით, გარეთ არის დეფორმირებული, არ არის სწორი. ასეთ დროს რაღაც ფორმაზე, როცა ჩვენ საუბრობთ თავით მოდელირების პროცესში, ვცდილობ ხოლმე რომ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ რეალობად ვაქციოთ, თუმცა არის ხოლმე შემთხვევები, როცა იმ ანუ განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, სუნთქვის სრულყოფიდან გამომდინარე არ გამოდის რაღაც კონკრეტული ფორმა, თუმცა პაციენტი ამაზე წინასწარ არის შეთანხმებული და საბოლოო ჯამში საბოლოო ფორმას როდის იღებს ცხვირი და პაციენტი? თვეები ზოგ შემთხვევაში საკმარისც არ არის, იმიტომ რომ გააჩნია თუ დიდი რაოდენობით ქსოვილია ცხვირს, ასე ვთქვათ, დიდი მოცულობიდან ვამცირებთ, ამ შემთხვევაში შეიძლება ერთი წელიც კი დასჭირდეს სრულად ჩალაგებას და სრულად, ასე ვთქვათ, მოწესრიგებას, ინფორმის მიღებას, რაც პაციენტს სურს. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, ეს არის აბდომინოპლასტიკა, ანუ მუცლის, ასე ვთქვათ, წინა ნაწილის კორექცია. როდის არის ამის გაკეთების შესაძლებელი და როდის არ არის? თუ არსებობს რაიმე წინააღმდეგ ჩვენება, ვთქვათ, ამ პოპულარული ჩარევის? აბდომინოპლასტიკაც, ნუ დაახლოებით საზოგადოების 70%-ს გააჩნია ჭარბი ცხიმი მუცლის წინა კედელზე, რომელიც ნუ კორეგირდება რაღაც მხრივ ლიპოსაქციით, ხშირ შემთხვევაში ვარჯიშით, თუმცა არის შემთხვევები, როცა ეს ჩამოთვლილი შემთხვევები სარგებელს არ გვაძლევს და საჭიროა ქირურგიული ჩარევა. ეს ხდება მაშინ, როცა კანი სტრუქტურულად დაზიანებულია, არსებობს ღრმა სტრიები, თუნდაც ზედაპირული სტრიები, შობიარობის შემდგომ ან დიდი წონის დაკლების შემდგომ, ბარიატრიული ქირურგიის შემდგომ. ქალებსა და კაცებს შორის თანაფარდობა როგორია თქვენს პაციენტებს? თანაფარდობა უფრო მეტად ქალბატონები პოსტან შობიარობის შემდგომ პერიოდში განსაკუთრებით, ამიტომ ეს ყველაფერი ნუ რაღაც კონკრეტულ ციფრებით ვერ რიცხვებით ვერ გამოსახავ, თუმცა უფრო მეტი ქალბატონები ინტერესდებიან. იცით რა ხამს
ნიშნობიერობა ახსენეთ. რამდენად უნდა ასე ვთქვათ, დაასრულოს ქალმა თავისი რეპროდუქციული ფუნქცია და შემდეგ გადადგას ეს ნაბიჯი. ანუ შეიძლება რომ გავიკეთო ეს ჩარევა, მოვიცო ცილო ეს მუცელი და ცხიმი და შემდეგ რაღაცა პერიოდის შემდეგ ისევ დავორსულდე. კი, ბუნებრივია, ეს ყველაფერი შესაძლებელია. მე კიდე რომ მომინდეს. მე კიდე გავიკეთე. და პრობლემაა. რაოდენობრივი შეზღუდვა არ არის ამ შემთხვევაში, მთავარი არის მუცლის წინა კედელი, ასე ვთქვათ, გვაძლევდეს ამ ყველაფრის საშუალებას და იყოს ჩვენება, რომელიც გამოიხატება შემდეგი სახით, უნდა იყოს მოშვებული კანი, დაზიანებული სტრიებით, ან დაზიანების გარეშე თუმცა მოშვებული, უნდა იყოს გამოხატული მუცლის წინა კედლის ტონუსის დაქვეითება, ან დიასტაზი, რომელიც რეალურად საბოლოო ჯამში საჭიროებს ქირურგიულ ჩარევას ახლა აი ვიდეოზე. თუმცა ხშირ შემთხვევაში კომბინაციაში აკეთებთ თქვენ აბდომინოპლასტიკას, როგორც ვთქვი, ლიპოსაქციასთან, ანუ როდესაც ჭარბი ცხიმია, ვაშორებთ ამ ცხიმს და შემდეგ და ეს ღია ჭრილობით ხდება აბდომინოპლასტიკა, ხო, როგორც ვთქვი, განაკვეთი სად გადის. აი, რასაც ხედავთ. აი, ვიდეოზე რასაც ხედავთ. და როგორია ეს რეაბილიტაციის პერიოდი ამის შემდეგ? პირველ ეტაპზე კეთდება ბუნებრივია, ანუ ლიპოსაქცია, რათა ზუსტად განსაზღვროთ პირველ რიგში ის ზონები, რომლებიც ჩვენთვის საოპერაციოა, განსაზღვრის განსაზღვრასთან ერთად მოხდეს მათი მობილიზაცია, ანუ იმ საოპერაციო ველის გამზადება. ქია ოპერაციისთვის მოვაშორებთ ჭარბ ცხიმს, რომელიც ლიპოსაქციის საშუალებით შესაძლებელია და შემდგომ უკვე გადავდივართ ღია ოპერაციაზე, ანუ განაკვეთის გაკეთებაზე. ვისაც საკეისრო კვეთი ტყავს ბავშვი გაჩენილი, მათთვისაც შეიძლება ეს მეორე ჯერ იგივე ადგილას გადის ეს იგივე, ანუ საკეისროს ნაწიბური ყובה. ნაწიბურია ამ განაკვეთში, ასე რომ საბოლოო ჯამში საკეისროს ნაწიბურის ნაცვლად არის უბრალოდ სხვა. იცით, ხშირად მსმენია რომ თქვა ცხიმის მოშორები ის შემდეგ თუ თქვათ სხვა ცხოვრების წესით არ შეუწყვეთ ხელი, მაინც ლაგდება ის ცხიმი. დიახ, დაგეთანხმებით, ანუ ჯანსაღი ცხოვრების წესი ბუნებრივია, როგორც სტანდარტულ შემთხვევაში, ასევე პოსტოპერაციულ პერიოდშიც აუცილებელია, იმიტომ რომ ცხიმოვანი, ასე ვთქვათ, უჯრედების ჩალაგება მარტივად, ასე ვთქვათ, შეძლებს ჩვენი ეფექტის და დამდგარი ეფექტის გაფუჭებას, ნუ იქ კი უფრო მეტი ფიქსაცია, ნაცუბოროვანი და ასე შემდეგ, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც შეიძლება არაჯანსაღმა ცხოვრებამ, არაჯანსაღი ცხოვრების წესმა შეცვალოს და გააფუჭოს ის შედეგი, რაც ისტორიაში. აყაროს წყალში ეს დიდი ნაბიჯი რეალურად რაც ნამდვილად დაგეთანხმებით. ხომ არის მუცელი, რომელიც მხოლოდ ლიპოსაქციით შემოიფარგლება, ან რაღაცა სხვა ზონები. აი, ავუხსნათ მაყურებელს უფრო დეტალურად ლიპოსაქციას და აი ამ პლასტიკას შორის განსხვავება. ლიპოსაქცია, რაზეც ვისაუბრეთ, ანუ ნაკლებად, ასე ვთქვათ, გაკვრით, თუ შეიძლება ასე ვთქვას, ეს არის აი როგორც ჩანს ვიდეოში ცხიმოვანი უჯრედების ევაკუაცია ვაკუუმით, ამატუმბა ვაკუუმის საშუალებით, რომელიც გაზრდა. აქ განაკვეთი არ გვჭირდება, არის პატარა ნაჩხლეტები, რომელიც რამოდენიმე სხვადასხვა უბანზე ეკეთება, აი ჩანს კარგად, როგორ შეიკუმშა და ასე ვთქვათ, ჩაიწია ის ზონა, სადაც ჭარბი ცხიმი. დეფორმირდა მუცლის ზედაპირი. დეფორმირდა, მაგრამ ეს არის ასე ვთქვათ, ბუნებრივია ესეთი კომპიუტერული ვერსია, რეალურად ეს შემდეგნაირად ვითარდება, ჩვენ ვაკონტროლებთ ამ დეფორმაციის ზონას, რათა არ იყოს ასიმეტრიული უბანი, შემდგომ ხდება დამატებით ასე ვთქვათ, იმ კონკრეტული უბნის ევაკუაცია, რომელიც შედარებით მეტად ამოწეული და დეფორმირებულია, საბოლოო ჯამში ვიღებთ სრულ სიმეტრიულ დონეს. თუმცა ეს მარტო მუცელზე არ არის საუბარი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ხდება თეძოს ხილის მოშორება ზოგჯერ მკლავებიდან, ფეხებიდან და მუხლებიდან და ეს. ეგ გამახსენდა, უთქვამთ რომ აი მუცლიდან თქვათ ამოიღო ეს ცხიმი და შემდეგ სხვაგან ჩალაგდა უშნოთ აი მკლავებში მაგალითად. ეს მართალია? ეს არის რაღაც ცხოვრების წესიდან გამომდინარე თუ არასწორი ჩარევის? არა, ანუ არასწორ ჩარევას ამას ვერ დავაბრალებთ, გამომდინარე იქიდან, როგორც წეგან ვისაუბრეთ, ლიპოსაქციის შემდგომ ვითარდება ნაწიბუროვანი ჭიმები, ეგრეთ წოდებული ფიბროზული ქსოვილი, რომელიც რაღაც მხრივ ბარიერულად მოქმედებს, რაღაც იჭერს ცხიმოვანი ჩალაგებისგან იმ კონკრეტულ ზონას. თუმცა როცა ხდება ჯანსაღი ცხოვრების წესის დარღვევა და ანუ სხვანაირად ასე ვთქვათ, კალორიების გაჯერება, ასეთ შემთხვევებში თავისუფალი სივრცე და თავისუფლად ჩარაგება უფრო მარტივია სხვა ზონებში, სადაც ჩარევა აქამდე არ ყოფილა. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და საყვარელი თემა, მამოპლასტიკა, ანუ ძუძუს პლასტიკა და თუ შეიძლება დაწვრილებით დეტალურად ამ ყველაფერზე როგორ საუბრობ და რა გაქვთ ნოვაცია. აქაც ხდება კომპიუტერული წინასწარ შერჩევა, იმპლანტების არჩევა. აი როგორ არ მიმდინარეობს ეს პროცესი? მოგახსენებთ, ძალიან აქტუალურია. კიდევ ერთხელ აღნიშნა, ეს ყველაფერი გამომდინარე თავისი რეაბილიტაციის პროცესისა და გამომდინარე იქიდან, რომ ეფექტი ძალიან მარტივად დგება და პაციენტის
თუ შეიძლება ასეთი თქოს ოცნებასთან არის ვიდავით დაკავშირებული რაღაც წლების ოცნებასთან, რომელიც რეალურ საბოლოო ჯამში რეალობად ხდება. პაციენტის წინასწარ ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, პაციენტისთვის გადაცემა ხდება შემდეგნაირად. მოიხსენებათ, თოდოს კლინიკა გამოირჩევა ახალი ტექნოლოგიებით და უახლესი, ასე ვთქვათ, აღჭურვილობით. აქაც ნამდვილად გეთახმებით. ბუნებრივია. ბუნებრივია, აქაც მსგავსი სიტუაცია გვაქვს. ჩვენ ვიყენებთ 3D მოდელირების ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, აპარატს, რომლის საშუალებითაც პაციენტს უხსნით და ვაჩვენებთ იმ კონკრეტულ ფორმას თუ ზომას, რომელიც საბოლოო ჯამში მას უნდა გქონდეს. ანუ ძალიან რთული წარმოსადგენია პაციენტისთვის, როგორი იქნება მისთვის ესა თუ ის ზომა და ესა თუ ის, ასე ვთქვათ. დიახ, ისიც რამსმენია ზომასთან დაკავშირებით. აი, ვუთქვამთ, რომ მივედი ქირურგთან, ვუთხარი, რომ აი ესა და ეს გრამაჟი, გრამებითი იზომება, ხო, ეს იმპლანტები მინდა და ქირურგმა მითხრა, რომ არა, ეს ამას რომ ჩავსვავთ შემდეგ, ის ცოტა სხვანაირად გამოჩნდება და ან სთავაზობენ უფრო დიდს, ან უფრო პატარას და ასე შემდეგ. აი, როგორ ისაზღვრება ეს, რომ შემდეგ პროპორციული იყოს, არ იყოს ძალიან ხელოვნური და შეეგუოს ადამიანი ასეთ ცვლილებას, ანუ ძალიან რადიკალურიც რო არ გამოვიდეს. დიახ, ზუსტად ეს არის ის პრობლემა, რის გამოც პაციენტები ვერ იღებენ სწრაფ გადაწყვეტილებას და ძალიან დიდხანს ფიქრობენ ამ ყველაფერზე. ამაში გვეხმარება ზუსტად ზემოთ აღნიშნული მოდელირების, ასე ვთქვათ, ფორმატი. დიახ, ზუსტად საკუთარ სხეულზე, იმ კონკრეტულ პაციენტზე, რომელზეც ვსაუბრობთ. პრინციპი შემდეგნაირია: პირველ რიგში აუცილებელია აღნაგობა და ის კონკრეტული, ასე ვთქვათ, ზომები მკერდის, რომელიც პაციენტს აქვს. ამ ზომებიდან გამომდინარე მერყეობს იმპლანტის ზომაც. ხელოვნურობასა და არახელოვნურობას შორის ეს ზღვარი, ნუ, არსებობს, თუმცა მხოლოდ ზომაზე არ არის ეს ყველაფერი დამოკიდებული. იმპლანტი არის როგორც ანატომიური, ასევე მრგვალი და ესეც ქმნის რაღაც მხრივ ნატურალურის ან ხელოვნურის, ასე ვთქვათ, პარამეტრებიდან. არსებობს ხალი, ვინც ვერ გაიკეთებს ამ რამე უკუჩვენება, რაიმე ტიპის რაღაც აღგებულება თუ რა ვიცი, ქსოვილის ნაირ სახეობა აქვს, რომ ვერ შეეგუოს მისი სხეული? პირველადი მამპლასტიკის შემთხვევაში გულისხმობ, როცა პაციენტს სურვილი აქვს და უნდა გაიკეთოს, ასეთ შემთხვევებში უკუჩვენება ფაქტობრივად არ არსებობს, თუ არ არის, ასე ვთქვათ, თანდართული ნეკნების. დღევანდელი იმპლანტები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ნაკლები გართულება მივიღოთ შეუთავსებლობის მხრივ, ხო? დიახ, ბუნებრივია, დღევანდელი იმპლანტები არის მაღალი, ასე ვთქვათ, სტანდარტების შესაბამისი, ანტიალერგიული მოქმედების, ასე ვთქვათ, განვითარების არანაირი რისკი არ აქვს, ან ალერგიული, ან რაღაცა მსგავსი. ეს ყველაფერი ყველა პაციენტისთვის გამოიყენება, ასე რომ უკუჩვენება როგორც ასეთი იმპლანტისთვის პირველადად არ არსებობს, თუმცა შეიძლება იყოს მეორადი, ასე ვთქვათ, მამოპლასტიკის დროს ეს ამ ყველაფერს შემდეგი დატვირთვა აქვს, როცა არის ხოლმე ძალიან იშვიათ შემთხვევებში, დაახლოებით 30,000-დან ერთ შემთხვევაში, როცა პირველადად პაციენტი მამოპლასტიკის შემდგომ ორგანიზმი გამოხატავს რეაქციას, ანუ იმპლანტის შეუთავსებლობა ხდება უცხო სხეულის მსგავსად და ხდება სითხის დაგროვება, ეგრეთ წოდებული პირველადი სერომა. მარტო ლაპარაკი არ არის მკერდის გადიდება, ხო, ზოგჯერ არის ძალიან დაშვებული მკერდი, რომელიც აწუხებთ ქალბატონებს, ასევე ნოდარი აკეთებს, მე მინახავს ძალიან დიდი მკერდის დაპატარავება ზომებში, დიდი და დაშვებული მკერდი, როდესაც ხდება პატარა ლამაზი კოხტა თავისივე ქსოვილი და ამ შემთხვევაში იმპლანტი არ გვჭირდება, რაც შეეხება ძუძუთი კვებას, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ იმპლანტები როდესაც იდგმება კუნთის ქვეშ, ძუძუთი კვებას არ უშლის ხელს. აი, რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით? ზოგადად აუგმენტაციური მამოპლასტიკა სტანდარტული ძუძუს გადიდების ოპერაცია, ზუზუს კვებასთან, ასე ვთქვათ, აკრძალვა, ზუზუს კვების აკრძალვას არ გულისხმობს. კონფლიქტი არ არის. კონფლიქტი არ არის, თავისუფლად შეუძლია ქალბატონს გააგრძელოს ცხოვრება, ლაქტაცია. თუმცა ლაქტაციის დროს გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ თუ ზომა დიდია იმპლანტის თვითონ, შეიძლება განვითარდეს პტოზი, ზუზუს დაშვება, დიახ, და შემდგომ დამატებით საჭიროებს ეს ყველაფერი. პატარა კორექციას. პატარა კორექციას. ძალიან დიდი მადლობა, ბევრი რამ ახალი გავიგეთ ამ პროცედურების შესახებ. ახლა მგონი ზუსტად ის პერიოდია, რომ თითქოს ყველაფერი ვიცით ამ კოვიდის შესახებ. ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღეთ, მათ შორის ჩვენი გადაცემიდან, მაგრამ რაც უფრო მეტი ვიცით, უფრო მეტი კითხვა გვიგროვდება და თან ყველაზე აქტუალური თემა გახდა პოსტკოვიდური ამბები. ანუ რა უნდა ვიცოდეთ მას შემდეგ, რაც გადავიტანთ ამ ვირუსს, ჩვენ თუ ჩვენი შვილები, რაღაცა რა გამოკვლევები შეიძლება ჩავიტაროთ, რა შეიძლება დაგვიტოვოს ამ კოვიდმა, თავს როგორ მიმხედოთ და შემდეგ როგორ მომემზადოთ რეინფიცირებისთვის?
ასე ვთქვათ. მოკლედ ბევრი კითხვა გქონდა ამაზე, პასუხს გაგვცემენ ჩვენი ძალიან კარგი სტუმრები, პედიატრი ქალბატონი ინგა მამუჩიშვილი და პულმონოლოგი ბატონი კახა ვაჭარაძე არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. ქალბატონო ინგა, რა ხდება პედიატრიულ ასაკში? ჩვენ ვიცით, რომ ბავშვებს უმეტესად მსუბუქად გადააქვთ ეს ვირუსი და ხშირად ვსმენი ამ შობლებისგან, რომ აი, უი, მე მგონი 1-2 დღე სიცხე ქონდა გასულყვირას და ეგ ხომ არ იყო. რომელია ყველაზე ესეთი სიმპტომი საგანგაშო, რაცაც შეიძლება ბავშვებში მივაქციოთ ყურადღება? შემდგომაზე ამთრის სეზონი ზოგადად გამოირჩევა მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციებით და ამის გამავრცელებლები ყოველთვის იყვნენ ჩვენი ბავშვები. დიახ. და ბავშვებში განსაკუთრებული ნიშნები რაც შეიძლება გამოხო, ეს არის ცხვირის გაჭედვა ძალიან ხშირად, ტემპერატურა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ტემპერატურა, აი გრიპისგან განსხვავებით, სწორედ არ არის მაღალი ცხელება და მახასიათებელი ჰიპერთერმია, ნაკლებად ხდება ტემპერატურა უფრო 38.5 გრადუსამდე ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ხდება დიარეა, ხდება პირღებინება ბავშვებში და ბოლოს აი მნიშვნელოვნად გახშირდა კონიუნქტივიტები და სხვა შორის სტომატიტები ბავშვთა ასაკში. გარდა ამისა, შემიძლია გამოუყო მოზარდებში უკვე ნევროლოგიური სიმპტომები, როგორც არის თავის ტკივილი, წალის ტკივილი, მიალგია, სხვა შორის აი რევმატიული ესეთი ნიშნები, როგორც არის ოსალგები, ართრალგები და ასე შემდეგ ჩივილები. კოვიდისა და სახსრების ტკივილი. ტკივილი და კოვიდი იმდენად მრავალფეროვანია, იმდენ თავისი კლინიკური გამოვლინებით, რომ ისგან ყველაფერს უნდა ველოდეთ. მე ასე ვამბობ ხოლმე ხშირად, იმიტომ რომ შეიძლება ყველა სისტემის მხრივ მოქცეს მან თავისი გამოვლინება. ყოველთვის უნდა მივაქციოთ ყურადღება ბავშვის ზოგად მდგომარეობას. თუ ბავშვი სწრაფად იღლება, თუ ბავშვი ლეთარგიულია, თუ ბავშვი სითხეს არ სვავს, თუ მას აქვს შეუპოვარი ცხელება დაახლოებით 39-40 გრადუსი და არ ემორჩილება ანტიპირეტულ საშუალებას რამდენიმე დღის განმავლობაში, თუ ხველა აქვს და ეს ხველა არის შეუპოვარი და რა თქმა უნდა ხველასთან ერთად იწყება უკვე ქოშინი, რეტრაქცია გულმკერდის, ნეკრებშორის არის მონაწილეობა სუნთქვაში, ნესტოების ბერვა. ასეთ შემთხვევაში საჭიროა სასწრაფოდ მიმართოთ, რა თქმა უნდა, 12-ის ბრიგადა გამოვიძახოთ, ან ოჯახის ექიმს მიმართოთ და გადავიყვანოთ ბავშვი კლინიკაში. ქალბატონო ინგა, რა თქმა უნდა, კოვიდი კოვიდია, მაგრამ სეზონური გრიპი და სეზონური ვირუსული ინფექცია არავის ჯერჯერობით არ უგულებელყოფია. რა საშუალებები არსებობს, რომ ამ ინფექციებისგან მაინც დავიცვათ თავი? ეთამ ფორჯომს მოგართმევთ თქვენი საუბრები. ბატონო, გრიპი ერთ-ერთი ვერაგი ვირუსია და ვერაგი ვირუსული ინფექცია და სხვა შორის ბავშვებში გრიპი ბევრად უფრო რთულად მიმდინარეობს ვიდრე თოშოთ კოვიდ ინფექცია. მე შემიძლია თამამად ვთქვა თავის გართულებებით, მაგრამ ვინაიდან ჩვენ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია წელს ძალიან აქტიურად ჩავატარეთ, ყოველ წელს ვატარებთ, მაგრამ წელს ძალიან აქტიურად ჩავატარეთ. მე ვფიქრობ, რომ წელს არ ველით გრიპის ასეთ ეპიდემიას. ქალბატონო იგა, ვინაიდან და რადგანაც ჩვენ ძალიან გვიყვარს მშობლებს, რომ რაღაცით ჩავერიოთ, რაღაცით დავეხმაროთ, რომ იყოს ეს საშუალება უსაფრთხოთ, ან თავიდან ავირიდოთ ექიმთან ვიზიტი, მაინც ეს კონტაქტის თვალსაზრისით, რა შეიძლება იყოს ეს საშუალება? ჩვენს წინ დევს მოთავსებული ლარიფანის სხვადასხვა ფორმა. ლარიფანი ეს არის აბსოლუტურად უსაფრთხო, ევროკავშირის სტანდარტებით დამზადებული სამკურნალწამო საშუალება და პრევენციული საშუალება, ორსპირალური რიბონუკლეინის მჟავა, რომელსაც აწარმოებენ ბალტიისპირეთში, ლატვიური პრეპარატია. 30 წელია ის უკვე ფარმაცევტულ ბაზარზეა და სხვა შორის 20 წელია უკვე მასთან დაკავშირებით მიმდინარეობს სხვადასხვა კვლევები. მათ შორის საერთაშორისო კვლევები, მაგალითად ბალტიისპირეთის საუნივერსიტეტო კლინიკაში, ევროპის რამდენიმე ქვეყანაში მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, მას ჯერ FDA-ის რეკომენდაცია არ აქვს, მაგრამ ძალიან დიდი ყურადღება მიაქცია მას EMA-მ, ანუ European Medicine Agency-მ, ევროპის წამლის აგენტობამ, რომელმაც დოშოთ მიაქცია ყურადღება იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის აბსოლუტურად უსაფრთხო ვირუსის საწინააღმდეგო ანტივირუსული პრეპარატი. კოვიდთან მიმართებაში ხო არ არის რაიმე კვლევები ჩატარებული? კი ბატონო, EMA-მ აი ზუსტად ამ ევროპის წამლის აგენტომს მიმართა ლარიფანის წარმომადგენლობამ თხოვნით, რომ ეს იყო 2020 წლის 15 ივლისს, რომ ეს პრეპარატი განიხილებოდეს და იქნებ ჩატარდეს კვლევები მასთან დაკავშირებით, როგორც კოვიდის საწინააღმდეგო პრეპარატი, სხვა შორის ასიმპტომურ და მსუბუქი ფორმების შემთხვევაში, და EMA-მ ეს წინადადება მიიღო, დაიწყო მასთან დაკავშირებული კვლევები და სხვა შორის კვლევის მესამე ფაზა დაიწყო. ეხა შობა დაემთხვა უბრალოდ და დროებით შეჩერებულია, ალბათ შობის შემდგომ დაიდება უკვე ამასთან დაკავშირებით გარკვეული, რა თქმა უნდა, ინფორმაცია, კვლევის შედეგები. საუბარი რაზეა? რა მექანიზმის დაცვაზე, შეღწევადობის შანსის შემცირებაზეა საუბარი? ჩვენ ხო ვერ განვიხილავთ ამ რა თქმა უნდა,
ეს არის აბსოლუტურად, ეს არ არის იმუნოსტიმულატორი, აი ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის იმუნომოდულატორი, ინტერფერონის ინდუქტორი. ანუ უბრალოდ რომ ვთქვათ, ეს საშუალება აქტივირებს ჩვენს საკუთარ ინტერფერონს. ანუ ინტერფერონის ინდუქტორი იმას ნიშნავს, რომ აქტივირებს ჩვენს საკუთარ ინტერფერონს. ანუ დაცვას, ორგანიზმის დაცვას და გარდა ამისა, ეს საშუალება ვირუსის რიბონუკლეინის მჟავას ანაცვლებს საკუთარი და აქედან გამომდინარე ვირუს აღარ აქვს რეპლიკაციის უნარი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე როგორც ვთქვი, მალამოც სახითაც არის ეს. მე ბავშვებს ხვირში უსვამდი ხოლმე. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის ხვირიდან ვეღარ შეაღწევს უნგოს დასახელებით. დიახ, ვიცით, რომ ვირუსი პირველ რიგში ხვდება ლორწოვანებზე. აქედან გამომდინარე, სანამ ვირუსული ინფექციის პერიოდი დაიწყება და ეპიდემიის პერიოდი დაიწყება, მანამდე პრევენცია საჭირო. აი, სწორედ გვარიფან უნგოთი ვახდენთ ამ პრევენციას. ხვირის ლორწოვანზე ადგილობრივად და ცხირტუჩის სამკუთხედში, ანუ საიდანაც შეიძლება შეაღწიოს ვირუსი. ბატონო კახა, ჩვენ როგორც ვიცით, COVID-19-ის სამიზნე ორგანო ეს არის ფილტვები. თავარი სამიზნე ორგანო, რომელიც გვეშინია გართულებების პნევმონიის, ასე შემდეგ ეს არის ფილტვები. როგორ უნდა მოვახდინოთ რაღაცა პრევენციული ღონისძიება, რა უნდა ჩავატაროთ, რომ აი ეს ფილტვები დავიცვათ? ეს არის რასაკვირველია ჯანსაღი ცხოვრების წესი. ეს იყო, არის და ალბათ იქნება თავარი მოთხოვნა. ანუ ჯანმრთელ ორგანიზმში ჯანმრთელი ფილტვია. ჯანმრთელი ფილტვია, ჯანმრთელი სულია და რასაკვირველია ეს პაციენტები უფრო მეტად არიან დაცული. რასაკვირველია აქ უდიდეს როლს თამაშობს იმუნიტეტი. იმუნიტეტი ისევე უნდა გაფრთხილება, როგორც ყველა ძვირფას ნივთს, ხომ? და იხარჯება რასაკვირველია იმუნიტეტიც და მას ჭირდება რეაბილიტაცია, მას ჭირდება აღდგენა. და აი ძალიან კარგად იყო აქ ალბათონი ინგას მიერ წარმოჩენილი თემა, რომ ეს არის იმუნომოდულაციის უნარი ორგანიზმის და იმ პრეპარატების, რომლებმაც უნდა გაზარდოს ჩვენი იმუნიტეტი. ოღონდ უნდა გაზარდოს ეს გონებრივ და ასე ვთქვათ, იმ ფარგლებში, რომლებიც გონივრულია და არა იმიტომ რომ ამიწვით, არა ჭარბად, რაციონალურად, რომ თვით მოდულაცია გახდეს, ხოლო რაც შეეხება ინტერფერონის ინდუქტორებს, აი ერთ-ერთი წარმომადგენელი ეს არის ლარიფანი, რომელიც ჩვენი დღევანდელი შეხვედრის თემაც არის, გარდა იმისა, რომ საუბრობთ რესპირაციულ ავადობებზე, ვირუსებზე, ბაქტერიებზე და აი სწორედ ლარიფანი და მისი გამოშვების ფორმები, რომლებიც ასე უხვად არის წარმოდგენილი, ხო, ეს არის უნგო, ეს არის ლარინგო, ეს არის სპრეი, ეს არის სუპო, ხომ? ეს არის ის საშუალებები, რომლის საშუალებითაც ხდება ჩვენი ბუნებრივი იმუნიტეტის კიდე უფრო დაბალანსება და მომზადება მისთვის გარე აგენტთან შესახვედრად. და კიდე ერთს ვიტყოდი, შეჭრის გზებიდან გამომდინარე ზიანდება ზემოსასუნთქი გზები. რასაკვირველია, ზემოსასუნთქი გზები თუ ჩვენ გვაქვს იდეალურ მდგომარეობაში, ლორწოვანი არ არის დაზიანებული, არ ვიყენებთ ვთქვათ მავნე ფაქტორებს, ისეთი როგორც არის თამბაქო, სხვადასხვა შესასუნთქი საშუალებები, ან ჩვენ იმუნიტეტზე არ გვაქვს ასე ვთქვათ ძალიან დაქვეითებული იმუნოსუპრესიის, იმუნოდეპრესიის მდგომარეობაში არა ვართ. რასაკვირველია რისკი იმის, რომ ჩვენ ამ მძიმე სენს უფრო კარგად გაუმკლავდებით, რასაკვირველია უფრო მაღალია. ჩვენ ვიცით კოვიდის მიმდინარეობის სხვადასხვა ფორმაა, მსუბუქი, საშუალო, მძიმე და კრიტიკული. ახლა ყველა პაციენტს აინტერესებს ფორმისა და ასე ვთქვათ მდგომარეობის მიუხედავად, რომ გადაიტანა ვთქვათ ეს ინფექცია და სჭირდება თუ არა მას რაიმე მეთვალყურეობა, და ძალიან ბევრს საუბრობ ჩვენ იგივე გახანგრძლივებული კოვიდის სინდრომზე. აი ხო არ შეიძლება ჩვენ მივცეთ რეკომენდაცია ჩვენს მაყურებელს, რა ტიპის კვლევები და როდის შეიძლება გაიკეთოს თუნდაც მსუბუქი და საშუალო სიმძიმით სახლში მორჩენილმა პაციენტმა? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პოსტკოვიდურ მართვას პაციენტების. ერთი უდიდესი საქმეა, როცა ჩვენ პაციენტს გადავარჩენთ ეს კლინიკის პირობებში, ინტენსიურ თერაპიაში თუ რეანიმაციაში თუ ბინაზე, გამოდის კოვიდის მდგომარეობიდან, იმ ორკვირიან ციკლს გაევლის, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია შემდგომ მისი მართვას, იმიტომ რომ პაციენტებს თქვეების განმავლობაში მიყვება ისეთი პოსტკოვიდური სინდრომი, როგორც არის ნერვული აშლილობები, როგორც არის ტკივილი გულმკერდის არეში, როგორც არის ხველა, როგორც არის ქოშნი, რაც ყველაზე საშიშია დაბალი ტემპერატურას უკავშირდება. გემოდასუნის მიყვება, მაგრამ ეს ხშირად ბრუნდება, ძალიან სწრაფად ბრუნდება უკან, მაგრამ გაცილებით უფრო ხანგრძლივად რჩება გულმკერდის არეში ტკივილი, ქოშინი და ჰაერის უკმარისობა. რაც კიდევ ერთხელ დასტურდება იმ გამოკვლევებით, რაც ბავშვებში შედარებით იშვიათად გინდება, ხოლო მოზდილებში საკმაოდ მაღალი აქტივობით გამოჩვევა. ეს არის კომპიუტერული ტომოგრაფიული კვლევა, ვინაიდან ჩვეულებრივი რენტგენოგრაფია ვერ იჭერს იმ ცვლილებებს და ისეთ ტერმინებს, რომელიც უკვე ხალხში საკმაოდ პოპულარულია, გაბრული მინის, რომელიც გვაპენილი სინდრომი, ეს უკ
ყველა მიწის ეს სინდრომი ანუ ფილტვი ზიანდება ყველა შემთხვევაში თუ კოვიდია ხო ესეც მსმენია რომ არ არსებობს რომ რაიმე ტიპის პატარა ნაციბური მაინც არ დარჩეს ბავშვებში არა და ბავშვებში ნაციბურად და მოზდილებში აი ძალიან ხშირად მოდიან და ჩვენ პაციენტებმა ძალიან კარგად იციან ის ქულობრივი შეფასება რაც მოყვება კოვიდის ზოს 0-დან 24-მდე ისინი პირდაპირ იციან თქმა რომ აი მე მსუბუქი დაზიანება მქონდა ეკეთ მინდა ვთქვათ რომ ჩვენ ვინც ამ დარგში ხშირად გვეკითხებიან ხომ საზოგადოება სხვადასხვა მედია საშუალებები ვიძახით რომ ძირთადად 95%-დან 97%-ამდე მე საშუალო და მსუბუქი მიმდინარეობა აქვს მაგრამ კიდე ერთხელ ვიტყვი რომ ეს ძალიან ასე ვთქვა ცუდი ნუგეშია იმ ადამიანებისთვის რომლებიც რეანიმაციებში არიან მოთავსებული პატარა 2.5%-ამდე ინტენსიურ თერაპიაში ან საერთოდ დაიღუპენ და ჩვენ ვიცით რომ აი მინდა თქვენი ტელევიზიით კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო იმ დიჯგუფს ადამიანების იმ ჩვენ თანამოქალქებს რომელიც დაუკარგეთ და მსოფლიოში და განსაკუთრებით აი დიდია იმ ექიმების ვთქვა დანაკარგი იმიტომ რომ თავის სამუშაო ადგილზე შეეწირა ამ ინფექციას და არ დატოვეს ეს პოსტი. აი სწორედ აქედან არის ის ცვლილებები რომლებიც შემდეგ რჩება. ეს არის ესე კიდევ ერთხელ თრომბოემბოლიური გართულები, ეს არის ფიბროზით მიმდინარე ცვლილებები ფილტვში, რასაკვირველია ეს არის ქოშინი ფუნქციონალური და ცენტრალური ნერვული სისტემის ხრივ არსებობა. რა კვლევებით მივადევნოთ თვალყური ამ გართულებებს? ჩამოვთვალოთ მოკლედ. ეს უპირველეს ყოვლისა ეს არის რასაკვირველია კომპიუტერული ტომოგრაფიული კვლევა რომელიც ესე არ შეიძლება კვირაში ერთხელ რო ტარდებოდეს აუცილებელი რომ ის გაკეთდეს დაახლოებით დასაწყისში შემდეგ ვთქვათ აუცილებლობის შემთხვევაში მე ხას უწვი თუ პაციენტის კლინიკური მდგომარეობა მძიმდება ორი კვირის შემდეგ და შემდეგ 6-დან 8 კვირის შემდეგ აი დაახლოებით ამ პერიოდში ამავე პერიოდში უნდა აუცილებლად აქ საუბარი წა ფიტნებურად არ უნდა გაიკეთონ ეს ძალიან მაღალი ინვაზიური პროცედურა და განსაკუთრებით არ უნდა დაიწყონ რაც ძალიან ხშირია თვით შემოქმედება და თვით მედიკამენტოზური მკურნალობა. ორი ერთნაირი პაციენტი არ არსებობს, ორი ერთნაირი დაავადების მიმდინარეობა არ არსებობს და შესაბამისად თითოეული პაციენტის დანიშნულება არის ინდივიდუალური. ესე იგი, ერთი კომპიუტერული ტომოგრაფია ექიმის დანიშნულები. გამოწერიდან დაახლოებით 1-დან 8 კვირის განმავლობაში. 8 კვირის განმავლობაში. შემდეგ კი აუცილებელი რომ გაკეთდეს კოაგულაციური სისტემის კონტროლი, ესე ძალიან სისხლის ანალიზი, სისხლის საერთო ანალიზი, ანთების მარკერები, ეს არის სისხლის საერთო ანალიზი, CRP, შეგვიძლია გავაკეთოთ კოაგულოგრამა, დედიმერი და აი იმ ფონის შემთხვევაში თუ გვაქვს ბაქტერიული და ვირუსული ფონის გადაჯვარედინება, ასე ვთქვათ, აი ეგ ძალიან დიდი სიფრთხილით არის გასამიდგომა, იმიტომ რომ აი აქ წდება ანტიბიოტიკო თერაპია დაიწყოთ თუ არა პაციენტთან. ასე რომ ხელაღებით რო ვთქვათ, რომ ჩვენ ან ვიწყებთ ანტიბიოტიკო თერაპიას COVID-19-ს, ან არ ვიწყებთ, ამას წვითავს ის კლინიკო ლაბორატორიული ანალიზები და რადიოლოგიური კვლევა და პაციენტის კლინიკური მდგომარეობა, რომელიც მიმდინარე პერიოდში აქვს პაციენტს. დაყავთ ბავშვების კვლევებზე პოსტ-COVID-ურ პერიოდში უკვე სხვადასხვა კვლევებზე, მაგრამ ნამდვილად არ არის საჭირო. ნუ შეაწუხებენ ბავშვებს სხვადასხვა კოაგულოგრამების, დედიმერების, ეს კეთება ნამდვილად ვიცი და ამ ჩხლეტებით თუ მაინც და მაინც, ხომ, მსუბუქი და უსიმპტომო ფორმების შემთხვევაში შესაძლებელია გადავაკონტროლოთ მხოლოდ ჰემოგრამას, ის კი საერთო ანალიზი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვიწვევით კომენტარს. თქვენ დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. ესე იგი, რადგან ქართველებს დაუსრულებელი დღესასწაულები გვაქვს და წინ გველის ჩვენ ძველი ახალი წელი. კიდევ ერთი ახალი წელი. მე მინდა რომ კიდევ ერთხელ მიულოცოთ ჩვენს ძვირფას ხალხს. დამდეგი ძველით ახალი წელი. დამდეგი ძველით ახალი წელი. და თელავის ღვინის მარნის ცქრიალო ღვინო მიბუჭახუნოთ. აი ესე. სხვათა შორის ამ ღვინოების შეძენა მალე ონლაინაც იქნება შესაძლებელი, ასე რომ ვისაც დისტანციის დაცვით გსურთ რომ თქვენც დააგემოვნოთ, ასეც შეიძლება. მოკლედ, ბედნიერი ძველით ახალი წელი გვინდა გისურვოთ. ელოცავთ. ერთი კვირით გემშვიდობებით. დროებით. დროებით.